მედიატორების მთავარი მიზანი ყოველთვის იყო, რომ დავა დასრულებულიყო მორიგებით და დავას არ მოყოლოდა არასდროს ხვერპლი. ადამიანის სიცოცხლე გადაერჩინათ ნებისმიერ ფასად. სვანურ სამართალში ხდებოდა ესე, როდესაც იყო ორი მხარე დამნაშავედ დანაშაული, შესაძლოა მათვე მიემართათ სამედიატორო სამართლისთვის, როგორც დამნაშავეს, ასევე დაზარალებულს, ან შესაძლოა მათი კონფლიქტი თუ გრძელდება შემოწუხებლად და იმდენად რომ ბევრ ადამიანს ემუქრებოდა საფრთხე, შესაძლოა თვითონ სოფელს და სოფლის მახვის, ეგრეთ წოდებულ ხუცეს, ეთქვა მათთვის, რომ დრო არის, რომ ამ ყოველფერში ჩაერიოს სამედიატორო სამართალი. თავდაპირველად საქმეში ერთვებოდნენ ლუფხვილები, ეს ადამიანები, ასე ვთქვათ, შუა კაცები, რომლებიც თავისი ყავდა დაზარავებულს, თავისი ყავდა დამნაშავესაც და ეს ადამიანები ოჯახიდან ადგენდნენ, თუ იყვნენ მორიგებაზე თანახმა და თუ ჰქონდა მათთან საერთო აზრი ამ პროცესის წარმართვას. მედიატორები ჯერ თავად მედიატორები იფიცებდნენ, რომ ისინი ამ საქმეს განიხილავდნენ სრულიად ობიექტურად და არც ერთი პროცენტით არ გადაიხრებოდნენ რომელიმე მხარეს. იმ შემთხვევაში თუ ისინი იქნებოდნენ უსამართლო, მათ ჯეროდათ, რომ ეს იქნებოდა გატეხილი ფიცი, რომელიც მათ შთამომავლობაზე ან მოცხოვრებაზე მოახდენდა ზეგავლენას. ამის შემდეგ უკვე იწყებოდა ოჯახებში სიარული, როგორც დაზარალებულის ოჯახში, ასევე დამნაშავის ოჯახში და მიდიოდა დეტალური გამოძიება. მედიატორები კითხვებს უსვამდნენ, ყველა გარემოება შეისწავლიდნენ და თან ცდილობდნენ, რომ რაც ჰქონდა ნათქვამი, ასე ვთქვათ, ცხვერპლის სიტყვა დამნაშავისთან მიეტანათ გაცილებით უფრო შემსუბუქებულად, ან დამნაშავის სიტყვა და სინანული კიდე უფრო მეტი სინანულით მიეტანათ და აი მთელ სამ პროცესში ცდილობდნენ, რომ აი ეს პროცესი დაეთბოთ და რაღაცნაირად მათ შორის გაეჩინათ ისევ ადამიანური კეთილგანწყობა, რაც სამ სიბრაზეს კიდევ ერთხელ დათრგუნავდა და შეემზადებდა მათ იმ განაჩენისთვის, რომელიც უნდა გამოეტანათ მედიატორებს. ხუცესი მედიატორი იწყებდა თავისი აზრის გამოთქმას, თუ რა დასკვნა გამოიტანა მან მთელი ამ გამოძიებიდან და რა თვლის სწორად, რომელი განაჩენია სწორი. და შემდეგ ესე გახვდებოდა და ყველა მედიატორი იტყოდა თავის აზრს. კეჭისყრით არ ხდებოდა მედიატორული, ასე ვთქვათ, განაჩენის გამოტანა, ხდებოდა ძირითადად ერთ სულოვნებით. შესაძლოა იყო აზრთა სხვადასხვაობა, მაგრამ ისინი ჯერდებოდნენ, შესაძლოა ორი ადამიანის აზრი გაითვალისწინებინათ საბოლოოდ, თუ მათი აზრები რადიკალურად განსხვავდებოდა, ისინი ისევ იწყებდნენ ამაზე მსჩელობას და ეს პროცესი, რა თქმა უნდა, ისევ გრძელდებოდა. საბოლოოდ, როდესაც მედიატორები გამოიტანდნენ თავის განაჩენს, წესი იყო ესეთი: ქვას მარხავდნენ მიწაში იქ იმავე პროცესში, რაც ნიშნავდა იმას, რომ სანამ ამ გადაწყვეტილებას არ განდობდნენ დაზარალებულს და დამნაშავეს, მათ არ ქონდათ უფლება, რომ ეს გადაწყვეტილება ვინმესთან ეთქვათ. რათა მერე არ ყოფილიყო ამ გადაწყვეტილებაზე ასევე რაიმე უკმაყოფილება გამოთქმული და ეს დავა არ დაწყებულიყო ხელახლა. სვანებს აქვთ კიდევ მედიატორულ სამართალში და სამართლით განხილვის დროს ესეთი რაღაცა, რომ დამნაშავე და სხვერპლიც ვალდებულია თავი დააყენოს თავის საპირისპირო მხარეს. დამნაშავეც ამბობდა სიტყვებს, რომ ფიცავ მე, რომ ის ადგილზე ყოფილიყავი, ან ის ადგილას ვიყო, მეც დავფიქრდებოდი შერიგებაზე, მორიგებაზე, ან წამოვიდოდი და ჩემს თავს იგივე მის ადგილს შეურიგდებოდა, ამაზეც იფიცებოდა. ასევე სხვერპლი იფიცება, რომ შეძლებდა თუ არა ის პატიების თხოვნას, ან შეძლებდა თუ არა მსგავს დროს დამნაშავის ადგილზე მსგავსი მეთოდით განხილვის მოთხოვნას და სვანურად თქვია ლაგნაჟი ლიგნე: მე რომ მის ადგილას ვიყო, რას ვიზავდი.
გადაწყვეტილების გაცნობის დროს შესაძლოა ყოფილიყო ესე ვთქვათ აიმე შეკრების მინდორი მოედანი, სადაც სვანებს ჩვეულოდათ დიდი ქვების დაწყობა და იმ ქვებზე დასხდებოდნენ წრიულად და იქ განიხილავდნენ ხოლმე ძირითადად ეს იყო სოფლისგან მოშორებით, რათა დარწმუნებული ყოფილიყვნენ, რომ მათ საუბარს ვერ გაიგებდა ვერავინ. მედიატორები იყოფოდნენ ორად, ერთ ნაწილს გაჰყავდა დამნაშავე, მეორე ნაწილს გაჰყავდა მსხვერპლი და ისინი ეუბნებოდნენ, წინასწარვე ამზადებდნენ, რომ ჩვენ გვჯერა, რომ შენ ამ გადაწყვეტილებას მიიღებ სამართლიანად, მიიღებ შვიდად და იფიცებდნენ ასევე იმაზე, რომ ამ დავის დასრულებიდან ამ დღის მერე ეს თემა აღარ განახლდებოდა. თუ კი მისჯილ საშელს არ აღასრულებდა დამნაშავე, მაშინ მედიატორული საბჭო იხსნიდა ამ პასუხისგებლობას, იმიტომ რომ ისინი ამბობდნენ, რომ ჩვენ ვცადეთ ყველაფერი, გავაკეთეთ და მსხვერპლს ეუბნებოდა, რომ აწი შენით აღასრულე შენი სამართალი, იმიტომ რომ ვთქვათ, თავს ევიცალა, არ გვაქვს, იმიტომ რომ აცია და გუნება. შესაბამისად იყო სავარაუდოდ და საკმაოდ ზედაპირული წყაროების გვცმენია, რომ მედიატორული ჩარევით ვერ მოგვარდა საკითხი და მაინც მოხდა რაღაც შურისციების მსგავსი. ყველა დანაშაულს ჰქონდა თავისი საფასური, ესე ვთქვათ. იყო ქონების გადასახადი, იყო საქონლის გადასახადი, მათ შორის გადასახადი ხდებოდა მიწის გადასახადითაც და მედიატორების მიერ დადგენილი ყველაზე ძვირადღირებული საფასური იყო სოფლიდან გადასახლება, სოფლიდან აყრა. ეს იყო ციხის ტოლფასი და ეს იყო საკმაოდ ძიმე საფასური, საკუთარი კერის ჩაქრობა, სვანები ესე ეძახიან, საკუთარი კერის ჩაქრობა იყო საკმაოდ ძიმე. ბოლო საუკუნეებში გვხვდება ქალი მედიატორების ცნებაც და ჩემი წყაროებიდან არაერთ სოფელში შევხვდი მსგავს და ერთ-ერთი რომელიც წყაროებს არის დადასტურებული, ეს არის ეკატერინე ჟორჟოლიანი, მე-20 საუკუნეს საკმაოდ ცნობილი მედიატორი და სვანეთის მუზეუმში ინახება, ვთქვათ, მედიატორების ჯოხები. მედიატორს ჰქონდა თავისი ჯოხი, სადაც, ასე ვთქვათ, გადაწყვეტილ საქმეების შემდეგ უკეთებდა ჭდეებს. ადრე თუ მედიატორს თვალდახუჭული ენდობოდი და არც კი ჰქონდა შეგეტანა ეჭვი მის გამოტანილ, ვთქვათ, განაჩენში შესაძლოა ეგრეც აღარ იყოს, იმიტომ რომ ცოტა სხვანაირებით გავხდით ალბათ ადამიანები და ესე ბრმად აღარ გჯერა. და ადგილზე სვანეთში ამას ალბათ როგორც დადებითიც მოყვა, ასევე უარყოფითიც მოყვა. დადებითიც მოყვა, რომ ხალხმა იგზნო სახელმწიფოს ნაწილია, იმიტომ უხდით სახელმწიფოს გადასახადებს და სასამართლოს მათ შორის მართლმსაჯულებას, რომ გადაწყვიტოს ჩვენი პრობლემები და ეს უნდა იყოს ესეც. თუც რა შეეხება ჩემი დაკვირვებით და ამაში ზოგი მეთანხმება, ზოგი არ მეთანხმება, ეს არის, რომ გაურკვეველი მიმდინარეობის მენტალიტეტებმა მოიკიდა ფეხი. მეც ბევრჯერ მიკითხავს ახალგაზრდებისთვის, რომ რატომ მიდიხართ საქმის მოსაგვარებლად რაღაცა გაურკვეველ ობიექტებთან. და მათი პასუხი შე შემთხვევაში არის, რომ აბა ვისთან მივიდეთ, მედიატორები აღარ ყოფს. თამამ შეგვიძლია თქვათ, რომ ქრება და ძალიან დიდი საფრთხე ემუქრება მედიატორულ სამართალს. გადაჭრით შესაძლოა ვერ ვთქვათ, რამდენად პრაქტიკული იქნება მომავალში მისი აქტიურად გამოყენება. ამას ვერ ვიტყვით, რა თქმა უნდა, თუმცა როგორც კულტურული მემკვიდრეობის ძეგლი და როგორც რაღაც მნიშვნელოვანი კულტურის ნაწილი თავისი მნიშვნელობით, რომელმაც ძალიან დიდი როლი ითამაშა ბევრი ადამიანის ცოცხლის გადარჩენაში, მნიშვნელოვანი რომ ალბათ შემოინახოს და შენარჩუნდეს. მინიმუმ ცოდნის დონეზე, მაინც ალბათ.